ისაცე ხო ამოსო დავინახე ამო ბიგამო ამო მაგარი კაცი იყო ამო იტალიელი სწორჩოს აი თურმე პაკაზუხა შეიძლება არა აი თურმე პაკაზაი რო არის პაკაზუხა ტიპები ყველაფერი იცოდა აი უცებ მოგიყვება მაშინ რაღაცა ეს დუბაის თემები იზრდება რა რაღაც ახალი სასტუმრო ეს ბუჯარ არა და უცებ იკითხავ რომ ნახეთ როგორი ის გაიხსნა დუბაიში რაღაც 700 კლავიანი და აი ვითომ გუშინ საღამოს იქ იყო აი ფოქტები ავიმატყუ არა კი არა კეთილა რა და უცებ იქ ვერტფრენში ჩაშდა გადმოაფრიეს ედინბურგში და ეხლა მოუშემოვიდა სადგურიდან იქიდან მოდი გეურებ და გიყვება ესეთ ამბავს რომ ამაზე იძახი ხო გადარეულია იქ ის იყო მე შეიყვები რომ აი სადღაც რაღაცა წავიკითხი ან გადიოდა CNN-ზე რაღაცა აღმოჩენა დუბაი რაღაც ინვესტიციები და გიხა ის და როგორო კაცო მეო ეხო მოგიყვებიო ჩემი მაგარი ძმა კაციო არასდროს თვითონ არ არის ნამყოფი სუ მაგის ძმა კაცია იქ ნამყოფი მაგის ძმა კაცი ვერსაჯი და ჯორჯიო არმანმა ეს ვერ წავიდა იმიტომ რომ თამაში ჰქონდა და მე იქ და უცებ იძახის 25000 დოლარი ღირს ერთი ღამე დარჩენა ნუ შენც ხო ეხა თავიდან რო ისა რა ქვია არიცი ამო როგორ საუბრობ სამყაროზე ეუბნები რა 25000 ერთი ღამე როგორ ღირს რას მასწავლი და აი ყველაფერზე ესე სპორობს აი ყველაფერზე მე აი დაუშვათ კიდე რაღაცა იქ გამოვიდა ახალი ეს ახალი მანქანა ნუ ქალი მომღერალი ფესტივალი ფილმი არ არსებობს რო ამ მომართვას რომ აი ჰოლივუდი და ეს იტალიური რაიუნოს დიდი რაღაცა გაერთიანდა ეხლა დიდი ის მიდის კასტინგი ამას შეთავაზეს მაგრამ ამას შანსი არ აქვს იმიტომ რომ ქირაში ჩვენ სამ თამაშს თამაშობთ რეინჯერსთან აკეთიკით მაგრამ ამის მაკაცი ჩართულია და მიდის და მოკლედ და დილა იმაში რა ქვია რეინჯერში ისა გლაზგოში გამოვედით ვინდორზე და თელია ეს ბიჭები წრეზე ნუ ეს აქვთ ხოლმე ან ცოტა ძველი ყაიდის მსვლელებს სანამ ყველაფერს ამას დაიწყებ მიდიხარ ერთი ორი წრე ძუნძულით რა სანამ დაიწყე წარმოგიდგენ რა ყველა რაღაცას იქ იწყებს ახლიდან დილა და გოშირაკენი ეკრაკენი დამეძინა მეძინა არ მეძინა შენობა ხარ რაღაც და ნაკელის სუნი დგას ну ай арасებს პარკში დარბი ხარც არა არა მარი პარკი სადაც იყო ქალაგარეთ იყო ეს მარი პარკი და ეს ჩვენი ბაზა ხო იყო საოცარი ლამაზი და არაჩვეულებრივი ბაზა იყო ხუთი მინდვრით იმით ამით გადახურული მინდვრით მოკლედ ყველაფერი და ირგვლივ მაინც მიწები იყო დაუსახლებელი ადგილი იყო და ეთქვა არ ვიცი აგრონომებში ნაკელის სუნი დგას აი ცხნერის სუნი დგას ირგვლივ რა ქუშ ნაკელი არ ქვია ნუ მოკლედ ხა და ამო იწებს რა არის ნაკელი იმის ახსნას რა რომ ჩვენ ხო ვიცი მაინც ახლა სუფთა ჰაერზე გინდა შეგვიდა ყველაფერი წარმოიდგინე და ხომ ეს მიდიხარ რა რაღაცა ვარჯიშობ და ნუ მაინც ახლა სუნია თან აი პიკში ამ ნაკელის სუნი რა ხო არის რაღაცა არ ვიცი მე-3 დღის გამხმრის მე-2 დღის მე-3 თურმე მანდაც არის რა და საათებით იწონა ხო და დიწყებს რა ეს მე-4 დღეა მე-5 დღეა აი ხა საღამოს რომ მოვიდეთ აღარ იქნება ამას იმისთვის და ამიტომ აკეთებენ და იმიტომ აკეთებენ და ნუ აღარ გაჩერდა რა ხო და ამო მეთქი მე მეუბნები რომ აი ამდენი რო ზღერზე იცი საერთოდ არ მიკვირსნით რა აი ვინ შეიძლება იცოდეს ამდენი ინფორმაცია წერზე რო შენ მეთქი და აი 25 სული ფეხბურთელი აი ესე დარბოდა და ერთი 18 ეგრევე დაეცა სიცით რო ზღერს ეუბნები და ამები თავი და თვითონ ესე არ იმშოს და მიდის ესე ტრიალდება უკან რა ნუ რა იყო რა რა იყო ვერ გაიგე რა გითხრა საქართველოს ეთქნება რა მე არ წაუყურა ხო ვერ გაიგო თბილისის საცობებზე არა კითხეთ ის რა გეშველება
თბილისი საცხოვრებელზე არის. მაგრამ აი გრამებით ყვებოდა რა. შემცველობა, ქიმია, გაგვირა, დაგვანებენ რა თავი მეთქი რა. მაგრამ ამდენი თუ ამდენი რო იცი ის ნამდვილად არ მიკვირს მეთქი. შენ უნდა იცოდე მეთქი. ისეთი თემა. მოკლედ. მი გამო სხვა შორის ის ძალიან პროფესიონალი, აი ძალიან პროფესიონალი. იტალიელები სხვა შორის ერთ-ერთი საუკეთესო პროფესიონალები არიან, ვინც მე მინახავს ფეხბურთში. აი გუნდელების და რაც გამიგია რა. აი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროფესიონალი. აი გრამებით ჭამას მააზილი და ასე შემდეგ.